Ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. შინაგან საქმეთა სამინისტრო რეგიონების პოლიციის დეპარტამენტებს ახალ ავტომობილები გადაეცათ. სუბიის ავტოსადგურმა კომპანია მეტრო პლუსის იჯარის ხელშეკრულება შეუწყვიტა. ახალ ამბებს რადიო თინათის პირდაპირ ეთერში მეთია შონია გაგაცნობთ გამარჯობა. ŠPS ზუგდიდის ავტოსადგურმა კომპანია მეტრო პლუს იჯარის ხელშეკრულება სამხრივად შეუწყვიტა. ამის შესახებ შესაბამისი გადაწყვეტილება მძღოლებს ტრანსპორტის პროფკავშირის თავმჯდომარემ გააცნო. ამასთან ŠPS ავტოსადგურის ადვოკატის ჯიტა გულუვას თქმით, ორ მხარეს შორის დადებული ხელშეკრულება სამართლებრივად იყო გაუმართავი. Როგორც ცნობილია, ზუგდიდი თბილისის და სხვა საქალაქოთა შორისო ავტობუსების და მიკროავტობუსების მძღოლები კომპანია მეტრო პლუს ზუგდიდის ბაზრიდან გასვლის მოთხოვნით რამდენიმე დღის განმავლობაში აქციას მართავდნენ. ზუგდიდიდან თბილისის და სხვა ქალაქების მიმართულებით საქალაქოთა შორისო რეისები ხვარიდან განახლდება. ამის შესახებ აქციის მონაწილეებმა განაცხადეს, რომლებიც რამდენიმე დღის განმავლობაში გაფიცულები იყვნენ. ცნობისთვის, ზუგდიდში მეტრო ავტობუსების და ავტობუსების მძღოლები კომპანია მეტრო პლუსის შემოსვლას თითქმის ორი თვეა პროტესტებენ. შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი მღებრიშვილის გადაწყვეტილები შინაგან საქმეთა სამინისტროს რეგიონების პოლიციის დეპარტამენტს სამინისტრომ კუთვნილი 25 ახალი ავტომანქანა გადასცა. მაღალი გამავლობის Ford Ranger-ის მოდელით ავტომანქანები შეივსო პოლიციის დეპარტამენტის ავტოპარკი. ახალი ავტომანქანები რთული რელიეფის მქონე ადგილებში, განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში პოლიციელებს გაუადვილებს გადაადგილებას და მათ ოპერატიულ მუშაობას და საზოგადოებრივი მართლწესრიგის დაცვას შეუწყობს ხელს. მალთაყვაში ზღვის სანაპირო ზოლზე ბულვარის მშენებლობა კეთილმოწყობის სამუშაოებისთვის გამოყოფილია 4.180.000 ლარიდან. მომდევნო წელს 2.680.000 ლარის სამუშაოები განხორციელდება. პირველ ეტაპზე მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა დღეს სამეგრელოს ზემოსვენეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულმა ლევან შონიამ და ქალაქის მერმა ირაკლი კაკულიამ. ფოთის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია პირამიდა FR-ის ფილიალი მონაწილეობს. მიმდინარეობს პლაჟთან მისასვლელი გზის მშენებლობა და ასევე რეაბილიტაცია. საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა პარლამენტის ტრადიციული მოხსენებით ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანესი საკითხები შესახებ მიმართა. ქვეყნის პირველმა პირმა ყურადღება გაამახვილა საარჩევნო სისტემაზე და მოუწოდა პოლიტიკურ სპექტრს საარჩევნო ცვლილებები 2016 წლის არჩევნებისთვის განხორციელდეს. მან ასევე ყურადღება გაამახვილა მედიის თავისუფლების მნიშვნელობაზე. თავისუფალი მედია ხელშეუხებელია, განაცხადა პრეზიდენტმა. პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა, რომ გასული წლის განმავლობაში არაერთი პირის მხრიდან გავრცელდა უკანონო თვალთვალის მედიის წარმომადგენლების მხრიდან და პირადი ცხოვრების კადრებით ზეგავლენის მოხდენის მცდელობა, რაც ყოვლად დაუშვებელია. პრეზიდენტის განცხადებით, გზა ქვეყნის დამოუკიდებლობიდან თავისუფლებამდე თითეული მოქალაქის თავისუფლებაზე გადის, ასე ფიქრობს ქვეყნის პირველი პირი. მისი თქმით, ადგილობრივ თვითმმართველობებს რეალური ძალაუფლება უნდა გადაეცეს და უნდა განხორციელდეს არაერთი რეფორმა თვითმმართველობის სფეროში. მისი თქმით, მნიშვნელოვანია ევროკავშირთან ურთიერთობის ახალ საფეხურზე გადასვლა და საქართველოს ევროპული პერსპექტივის განხორციელება, განაცხადა ქვეყნის პირველმა პირმა. და როგორც პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, ქვეყნის პირველი პირის გამოსვლას, როგორც ცნობილია, ეწრებოდა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი. როგორც თინა ხიდაშანი მიიჩნევს, გიორგი მარგველაშვილი არის სანიმუშო მხედართ მთავარი და მთავარ სარდალი. გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა, რომ პრეზიდენტის გამოსვლა იყო საკმაოდ საინტერესო. როგორც კვირიკაშვილმა ჟურნალისტებს უთხრა, პრეზიდენტის მხრიდან გაკეთდა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი აქცენტი. მთავრობის თავმჯდომარის თქმით, სასიხარულოა, რომ პრეზიდენტი საქართველოს მთავრობის რეფორმების 4-პუნქტიან პროგრამას იზიარებს.
სამიდან ხუთ წლამდე პერიოდში საქართველო გაზის ექსპორტიორი გახდება. მის შესახებ ვაშინგტონში ატლანტიკურ საბჭოში კომპანია ფრონტერას ხელმძღვანელმა სტივ ნიკარსონმა განაცხადა. ფიქრობთ, რომ საქართველოში აღმოჩენილი გაზის რესურსი დაახლოებით 5 ტრილიონ კუბურ მეტრს შეადგენს. საბადო აღმოსავლეთ საქართველოშია, მოცულობა ბაზარზე 10 წლის განმავლობაში გავა და გაზის მიწოდებით კუთხით თამაშის წესებს შეცვლის. 3-დან 5 წლის ვადაში საქართველო გაზის ექსპორტიორი გახდება, განაცხადა სტივ ნიკარსონმა. საქართველოს თავის ტერიტორიაზე 3 დღის განმავლობაში მზიანი ამინდები იქნება. ამ შესახებ გარემოს ეროვნული სააგენტოს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრში აცხადებენ, დასავლეთ საქართველოში ტემპერატურა იქნება 15-20 გრადუსი, ხოლო აღმოსავლეთში 10-15 გრადუსი. უახლესი 3 დღის განმავლობაში მთელ საქართველოს ტერიტორიაზე უნალექო ამინდია მოსალოდნელი. ახალი ამბები თიეშონი ამ გაგაცანით დროებით.